ფანკიანი, ჩვენთვის დიდი პატივია არჩევნებში დამკვირვებლის როლში ყოფნა. ლავროვი, მთიანი ყარაბაღის დარეგულირების ბევრი კომპონენტი უკვე შეთანხმებულია, მაგრამ დარჩენილი საკითხები ყველაზე რთულია. სახალგანთქმული მუსიკოსი ელტონ ჯონი თავის ფეისბუქის გვერდზე სომეხთა გენოციდს საშინელებად აფასებს. კვლევის შედეგებით საპარლამენტო არჩევნებში 5%-იან ბარიერს 9-5 პარტია გადალახავს. ეუთოს თავმჯდომარე, სომხებს და აზერბაიჯანელებს კიდევ უფრო ნაკლებად სჯერათ მშვიდობის. სომხეთის არჩევნები 2017. ამ ჰეშტეგით მოიდიეთ ქართულენოვანი მასალა სომხეთის საპარლამენტო არჩევნების შესახებ.